გამარჯობათ ხალხო, ეს არის ბექა როშქელ და დავიწყოთ. როგორც ხედავთ, ამ მონსტრით ვითამაშებთ დღეს. აუ, ისეთ ვიცი, აი იმენა მკვლელია. დაარტყე, დააგდე, გადაანგრიე, მოკალი იმენა. აი ესე წავიდა. ფუშ შენი. <laughs> მაგრამ მაგარი ნელი არის. ალბათ თამაში, ალბათ, მოდ, ალბათ. ბიჭო, ბიჭო, არა, არა, არა. აა თამაში ყველაზე მოუქნელია უნდა მეთქვა და ვიღაც მოუტრიალე. აუ, რა ლამაზი მანქანა ყავს ე? ყველაზე მოუქნელი მანქანა თამაში, ჩემი აზრით. სავარაუდოდ მოუქნელი, ნელი და ბიჭო, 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 რა გამიჭედა? ჯანდაბა. ყოჩა, აა ნელი მოუქნელი და მძიმე. მაგრამ შენი სისუსტე შენ ძლიერ მხრით უნდა აქციო, ხო გაგიგებთ? და ამით თამაში არის ესეთი მოკლედ. ძირითადად ვარ ჩემ ნახევარს. იშვიათად რო გადავიდე მოწინააღმდეგეზე, ძირითადად დაცვა. დაცვა, დაცვა. აბა, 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 აბა. ოპა! ეგ არის? შეიძლება, შეიძლება. მიდი, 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 ბიჭო, მიდით, კაი. მეორე რატო არ წამოვიდა ეხლა? ეგ არის? What? იპი! არ დაგავიწყდეთ Telegram ჯგუფში გაწევრიანებით. ოუ, რა სეივი! აუ, რა კაი იყო. კაი, დღეს რაღაც კარგად დავიწყე. მიდი, მიდი, ახტი, ახტი კაია, კაი, კაი რა, კაი რა. როგორ რა ბიჭო? კაია. ოსუ, აუ, აუ, რა შევდრიფტე. ბიჭო, რა საიდან დაასეივა? არა, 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 ვერ მივასწრებ, ვერ მივასწრებ, ძალიან ნელი ვარ, არა. ვა, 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 ვიცი, ვიცი, ვიცი. აუ, მეთქი შანსია და ეგ არის. ჩემიანი სად არის? მიდი, მიდი. აი ესე, კაია, კაია. არ იმინა მაგარ ვიძია ეს მანქანა რა, ნეტა ეგეთი მაგარი იყოს. სწრაფი რო იყოს და რაღაც. ტანკია იმინა, უხ, მონსტრი. ეგრე ამ მანქანის სხვა ვერსიასაც გავაკეთებ. უფრო ცუდ გაკეთებული იყოს უკვე. რაღაც Mad Max-ის სტილში რა. ამ მანქანას მაგად მოუხდება. უფრო სწორედ უხდება, იმიტომ რომ გაკეთებული მაქვს უკვე. ეგ არის? არ არის. თუ კი. <laughs> აუ, რა იზი იყო. What? ვა. ვა. <laughs> ერთად გავაკეთეთ. კარგი იყო. That was nice. Rocket League-ას რატო აქ დარხეული გითხრათ კიდე? ერთ-ერთი მიზეზი. აი იმას ხო ხედავთ, რამდენი XP მაქვს გასაღები. რა ჯანდაბად მჭირდება XP. აი რა ჯანდაბად აქ აღარაფერი აღარ არის, მორჩა. ლეველებზე როც გადავიდე, არაფერი არ არის წინ. აი საერთოდ, უკანაც რა იყო? ბოლოს როდის იყო აი სამი მგონი ბოლო, ხო? ხო, და იმის მერე არაფერი საერთოდ. აქ კიდე ნახე გავსებულია. არა გასაგებია ვიღაცა ფულს იხდის და რაღაც. უნდა გატენო ბოლომდე რა თქმა უნდა. აქაც ხო შეიძლება კიდე რაღაც დაამატო რა. აი ესეთი ბურთები დაამატოს კიდე არა, იმენა აღარაფერი აღარ არის. და ეხლა რა ჯანდაბად მინდა მანდ XP-ს მაგალითად აღება. რაში მჭირდება? და ეს ფასი როდის მთავრდება? 11 მარტამდე, 11 მარტამდე საერთოდ არ მაინტერესებს ჩელენჯები მაგალითად. აი მარტო ეს. აქაც კიდე რა არის? რაღაც ნაგავი. Who cares? აქაც ლეველებზე ეს 11 თებერვალს უკვე იხსნება, აქაც იქნება ალბათ ესეთი ბურთები რაღაცები, მარტო ისინი მაინტერესებს, მეტი არაფერი ანუ ეს X-ები რა ჯანდაბად მინდა, რატოა საერთოდ. სხვა რამე რო იყოს ხო შეიძლება რა. არა. ეგ ერთ-ერთი მინუსია იმ მინუსებიდან რაც ამ თამაშს აქვს. და კიდე ერთ-ერთი მინუსი ის არის, რომ სულ ერთი და იგივე ტურებში მაგდებს. ანუ უამრავი ტურია თამაში, უამრავი, აი ბევრი, ძალიან ბევრია. მაგრამ რამდენიმე ტური არის ამოჩენებული და სულ იმებში ვარ. რატო აი რა დებილობა რაღაცა. ახ. არა რამდენი ტური არსებობს ამ თამაშში, ბიჭო? ძალიან ბევრი და რა. აუ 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 აუ. ფრთხილად, ფრთხილად. ბიჭო, ბიჭო, გამოიტანეთ, გამოიტანე, აუ, კაი რა. ფრთხილად, ფრთხილად. კაი, კაი, სტრატეგიას დავუბრუნდეთ ეხლა. ძირითადად ჩემ ნახევარზე. ფუშინ და დაცვაში უნდა ვიყო. აა. რა ხდება? აუ. კაი, არ მივალ, მოიცა დავაცადო. აი ეს. მე წავალ, წადი, კი არა, მე დავრჩები და წადი შენ. აი ესე კაია, მიხვდა. ნუ უსიტყვოდ გავუგეთ ერთმანეთს. კაი. ესეთი მძიმე მანქანებით უნდა იყო ძირითადად შენს ნახევარზე რა. და როცა აი შანსი იქნება და რაღაცა, მაშინ უნდა შეუტიო. როგორც ეხლა მაგალითად. არა, ვერ მივწვდები. მიდი, რა, მიდი რა. ხო არ დაგატყვევინე მაინც. არა. კაია. არა. აი ეს შეიძლება? შეიძლება? მოიცა. აა. არა ბიჭო, რა შვება? აუ, რა ჩემიანმა რატო ქნა? ნუ ვერ დამინახა ალბათ. აუ, არა და შემეცვლე ხა. კაი, დაბრუნდე ისევ. ბიჭო, ვაიმე, რა ვქენი? <gasps> კიდევ კაი. აუ, როგორ ავაცილე ბიჭო. კლავიატურაზე <laughs> ხილაკები შემეშალა. ვა, ხოჩა. აუ, მე დავრჩები რა, წადი შენ. აა, წავიდა, კაია. მიდი, მიდი, კაია. მე შეიძლება, ბიჭო. მოდი, არ ვაიმე. გადავაპე მაინც. აა. აუ, ეს გოლია ალბათ. კი. არა, ჯერ რატო დანებებაა? ამას ვერ ვხვდები ხოლმე, ანუ. არა, ბაზარი არა, მესმის შეიძლება რაღაც ინსტინქტივით იყოს, რომ მეც მგონია ეგრე, რომ აი ვიცი რომ უეჭველი წავაგებთ ახლა მაგ ამ ხელს მაგალითად. ან ამას არა ეხლა, მაგრამ ამაზე არ მაქვს ეგეთი რამე, მაგრამ სხვა თამაშებზე მქონია, რომ აი მნიშვნელობა არ აქვს ეხლა ამას მაინც წავაგებთ მეთქი, მაგრამ მაინც ეხლა 2-1-ია ჯერ ხო ის ხო არ არის რაღაც. რატო დანებება? შეიძლება რავი შემთხვევით დააჭირა, ეგეც არაა გამორიცხული. და ეს კარგი შანსია. ბიჭო. ეხლა მოიცა. კარგია. ესე. აუ, არა, ვერ მივასწრებ ბიჭო. ძალიან ისა მოზვერია. ძალიან მოზვერია ეს მანქანა. ბიჭო, სად გადავშეთ ჩემ? აუ, მიდი. აა ჩემი სად არის? აუ, ვიღაცა უნდა გავანადგურო. გადავუვარო. აი ესე კაია. ვაუ, კაი რა. არა და რა კაი შანსი მქონდა ეხლა. აბა. ვერაფერი, ბიჭო? მეგონა რომ დაარტყავდა არა და. ო, აი ამან დაარტყა სამაგიეროდ. თუ იგივე ეს. ვარ. წავიდა. ვაიმე. აა. მონსტր მოდივარ, მიდი. გავანადგუროთ. აი ესე, გადაუგდო თავზე. გათვლილ? არა, მე მინდა. აი ესე, კაია, მიდი. ვაიმე, სად დავაცილე ბიჭო? აა. კაია? არ არის კაი? აი ესე. ველოდები. აი ესე. რაღაცები ვისწავლი ნენე, ხო? აპ. არა. აუ, კაი რა. აი ესე კარგია, ყოჩა. მიდი, ეგ არის. ჰუჰუ. აბა რა. აუ, ამ მანქანას ტრაქტორის ხმა აქვს. აი მძორი ნელი. მაგრამ მაგარი ბრუტალური ვიცი. აუ. ეი, ყოჩა, ბუსტ რა? კაი, დავივიწყოთ. ბუსტს ისე უარი გეგონება რაღაც ცუდი ყოფილიყო. აუ, ჩემი კაი. რად დავარტყი? აუ, კაი რა. ეხლა გოლი არ გავიდეს. არა, არ გავა. პირიქით ჩვენ გავიტანთ მე მგონა. <laughs> ბრავო. ეგ არის მოგებული გვაქვს. Easy. დღეს კარგი ხედვები იყო ხო? მოვიგე ორივე თან ადვილად.. უფალი არ ჩამომვარდნია. ისე მოვიგეთ. ზეთს არ გაუჟონია, ისე მოვიგეთ. მინდა ყოველ დღე მინდა ვიდეოები გადავიღო, მაგრამ სად არის ეგრევე? ჯერჯერობით არ არის. Telegram ჯგუფში გაწევრიანება არ დაგავიწყდეთ. საინტერესო სიახლეებს ვდებ ხოლმე სხვადასხვა თემებზე. გეიმინგი ხო გიყვართ, გეიმინგზეც ვდებ ვიდეოებს, ფილმებზეც, სერიალებზეც, სხვადასხვა ამბებზე. სამომავლოდ კიდე ბევრ რაღაცებს გეგმო. იმედია გამოვა. აუ რამხელა ძრავი აქვს ჩემ მანქანის ნახევარი არის ძრავი. ძალიან მაგარ ვიძია, მაგრამ ნელია მოუქნელი. მაგრამ შენი სისუსტე შენ ძლიერი მხარეთ უნდა აქციო, რომ უნდა იცოდი ამით თამაში და მერე უკვე ყველაფერი დალაგდება. მოკლედ აქ დავასრულებ და შევხვდებით მომავალ ვიდეოში. Destiny is all.